კონიჟორა აგიხსნით უკეთ ესაც დანარჩეს. უბრალოდ მადლობა. კარგად მოსავალს გისურვებ. კარგად ზანდებოდი. კარგად იყავი. ატომ ჟორა, ამა ინტერესებს. რა აგროტექნიკური ღონისძიებებია გასაკეთებელი იმისათვის, რომ ასეთი უხვი მოსავალი მივიღოთ თან ასეთ პირობებში? Ну, ერთი და ორი აგროტექნიკური ღონისძიება საერთოდ არაფერს არ წყვეტს. ერთიც 10-დან ერთიც რომ დაგაგდეს, მოსავალი მაინც გაფუჭდება. ამიტომ უნდა ისწავლოს ფერმერმაც და ყველამ, რომ აგროტექნიკური ღონისძიებები უნდა გატარდეს თავიდან ბოლომდე, ხვიდან მოსავლის აღებამდე და დავინავებამდე. ჩემთვის საინტერესო ის არის, რომ აგროვადების გადაცილების მიუხედავად, ემზარმა მაინც ასეთი უხვი მოსავალი მიიღო. პირველ რიგში აუცილებელი არის ხარისხიანი თესლი იყოს, კარგი ჯიშის. და თუ იქნება ქართულის და აუცილებლად ქართული ჯიშის ხორბალი უნდა იყოს, ადაპტირებული. ეს ყველაზე უკეთესია. შემდგომში აუცილებელი არის აგროტექნიკური ღონისძიების კარგად გატარება და ახალი ტექნოლოგიების დანერგვა. ახალი ტექნოლოგიებში შედის სწორედ ეს ჩვენი პრეპარატი ბიორაგი, რომელიც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ქიმიის კათედრაზე შექმნა პროფესორმა კახოკიძემ. ეს პრეპარატი შექმნილია უკვე 30 წელია, გამოცილია თითქმის ყველა სასოფლო-სამეურნეო კულტურაზე, როგორც საქართველოში, ასე საზღვარგარეთ. ყველაგან მოსული არის ძალიან დადებითი და კარგი გამოხმაურებები. მე ბოლო 5 წელი არის მუშაობ ამ პრეპარატთან და მომყავს ძალიან ყველგან ასეთი შედეგებია. ყველგან შესანიშნავი შედეგებია. რა თქმა უნდა, არის განსაკუთრებით კარგი შედეგები. ეს არის ხორბალი, შაქრის ჭარხალი და სიმინდი. ბიორაგი ზრდის მოსავლიანობას. რაში გამოიხატება ეს მოსავლიანობა? ზრდის ფესვთა სისტემას. აი შეხედეთ ახლა. ეს არის დამუშავებული პრეპარატი, დამუშავებული. ეს არის დაუმუშავებელი. აი ფესვთა სისტემა. შეადარეთ ახლა ამათი ფესვთა სისტემა. შედარებას კი არ შეიძლება. ხო, შედარებას კი არ შეიძლება. შემდეგ აი თავთავთა სიგრძე. აი აქ რამხელა თავთავია? აქ კიდე 12-15 სანტიმეტრიანი თავთავებია. აი ამ თავთავებში არის 60-80 მარცვალი. როცა აი ამ თავთავებში 20-25 მარცვალი მეტი არ არის. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ჩვენ შეგვიძლია 2-ჯერ, 3-ჯერ და 4-ჯერ მეტი მოსავალი მივიღოთ, ვიდრე დაუმუშავებელ პრეპარატით, დაუმუშავებელ ყანებში. როგორ უნდა დავამუშავოთ თესლი ბიორაგით? თესლის დამუშავება ხდება ორი მეთოდით. ეს არის ჩალბობის მეთოდი და არის შესხურება. ჩალბობა არის ჩვეულებრივად, როგორც ვიცით, ისე ჩავალბობთ ხორბალს, მაგალითად უნდა 4-5 საათი, სიმინდს უნდა 18-20 საათი და ასე შემდეგ, სხვადასხვა ცენარეს თესლს უნდა სხვადასხვანაირი. აი ლობიოს მაგალითად 2 საათის მეტი არ შეიძლება, იმიტომ რომ ორლებნიანია და გაიხსნება. დამუშავების შემდეგ დოზირება უნდა შევაშოთ. აი ეს რა დოზირება? დოზირება ასეთია. დოზირება ასეთია, კონცენტრატი აიღება 1 ერთეული და წყალი 100. 100-დან იხსნება. და შემდეგ მუშავდება. ეს იმიტომაც არის კარგი, რომ შემდეგ რომ დაგრჩება პრეპარატი, კიდევ შეიძლება ეს პრეპარატი გამოიყენო იმავე სახის თესლის დასამუშავებლად. ასე რომ უნარჩენო ტექნოლოგიაში ცოტა ბიორაგი არის საჭირო იმისათვის. დიახ, დიახ, ცოტა ბიორაგია საჭირო იმისათვის, რომ მივიღოთ ასეთი კარგი მოსავალი. მაგალითად, 1 გექტარზე სულ რაღაც 70-80 ლარის პრეპარატი იხარჯება. მაშინ როცა გვაძლევს ეკონომიას დაახლოებით 150-200 კილოგრამი თესლისას. ანუ ჩვენ თესავთ, როგორც ბატონმა ემზარმა თქვა, 100 კილოგრამს. 250-300 კილოგრამის ნაცვლად. ახლა დაუჯერებელია ფაქტი სახელმწიფო. ვახცევთ ბარტყობით ღერო თავთავთა რაოდენობას. ანუ 1 გექტარზე უნდა იყოს 5.5-6 მილიონი ღერო თავთავი. და არ არის აუცილებელი დაიფესოს 5.5-6 მილიონი მარცვალი. შეიძლება დაიფესოს 1 მილიონი მარცვალი. მივიღოთ ბარტყობა 10-12-15 და ავდგეთ და მოსავალის უკეთესი იყოს, ეკონომიას გავაკეთოთ. გარდა იმისა, რომ ზრდის მოსავლიანობას, იზრდება ხარისხი. აი ხორბალში
ყველაზე კარგი არის თუ მოიმატებს წებოგვარა. ეს არის პურცხობის ხარისხი და აი წებოგვარა აქ ორმაგდება, აორმაგებს. აი ჩვენ ლაბორატორიული დასკვნები გვაქვს 26%-დან 43%-ზე აიყვანა წებოგვარა. აგრეთვე იზრდება მიკროელემენტები, შიდ შეუცვლელი ამინომჟავეები, ცილები და რა ვიცი. Aris sankurnal. Rasurçevdi fermerler. Fermerler rasurçev. Agrovadebi. Es tuar daitsavi, araperi ar gamo. Autsileblat mitsa unda damushavdes tavis droze. Iqo adre aseti natkvami. Gamodis kombaini anidan, shedis uko traktori dasakhnavat. Es razgvadileps akhla. Ai shekhedet ak aris teni. Es teni როცა მას ჩვენ ავიღებთ ხორბალს, აორთქლება ორჯერ სამჯერ უფრო იზრდება. როცა მას გადავხნავთ, უკვე პორები საიდანაც ამოდის ეს ორთქლი იხურება და ტენი ნარჩუნდება. შემოდგომაზე თესვის დროს გვაქვს ნაცარივით კარგი გამზადილი ნიადაგი, სადაც ჩვენ შეგვიძლია უკვე 100 კილოგრამი კი არა 40-45 კილოგრამი თესლით ჩავთესოთ და კიდე უკეთესი მოსავალი მივიღოთ ვიდრე 100 კილოგრამის დროს. იმიტომ რომ ბარტყობა და პროდუქტიული ბარტყობა გაიზრდება. როცა ჩვენ გვაქვს 5-6 მილიონი ღერო, ყოველ სანტიმეტრში არის თითო ძირი. ესენი ანტაგონისტურ დამოკიდებულებაში შედიან ერთმანეთთან. ყველა სხვა მკვება უნდა. ეს კი ერთი ძირებიდან იკვებება 20-30 წად. აი კიდევ ერთი საიდუმლო კარგი მოსავლისა. არ მეგულება ფერმერი, ვისაც არ უნდოდეს უხვი მოსავალი მიიღოს და ფიქრობ, რომ თქვენი რჩევები ბევრს გამოადგება. გათავარ, ვიმსახურებ. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. ახლა